აი და მოკლედ რა. ამ ახალ წლებზე რომ ვიღლები, არ ვიცი რა. საჭმელ სუფრაზე რასაც ვჭამ და რასაც ვერ მერე ეხოზე უყურებ. მოსვენება აღარ გვაქვს კაცო, მოსვენება აღარ გვაქვს ამ ახალი წლის მერე ამ დიეტოლოგებს კაცებისგან და ზღვის სეზონის წინ ქალებისგან. შემჭამს აღარ შემიძლია. აი თვარდების მომზადით, რომელი ხართ ჩემთან? შეიძლება ექიმო? ო! ხმაზე გიცანი, ისე ვერ გიცანი. რა იყო ბიჭო? რამ გადაგრია და გაგაცომა? რანაირად მოგიბატებია ამ ახალ წლებზე, კაცო? დიეტა ხო დაგირიშნე მე შე? ო, ექიმო, ეს დიეტა კი კარგია, წონაშიც ვიკლებდი, მაგრამ ხასიათი გამიხდა ცუდი. კონკრეტულად რაში გამოიხატება ეს ცუდი ხასიათი? უფრო რომ დავიკონკრეტო. დაგიკონკრეტოთ, ესე იგი. გაგიკონკრეტო არა ის თან გადაყვები, ეხლა მომინდომა დაკონკრეტებ. ამას უყურე? აი ხო დავაკონკრეტე. კაი, დავანებოთ მაშინ მაგას თავი, სანამ გაგილახივარ და უკეთეს გეტყვი აგერ მე ჩემო აი მაგალითად. დიახ. და სხვათა შორის რო იცოდეთ, სექსი ეხმარება დიეტას ძალიან. ერთი კაი კლასიკური სექსი უდრის 2 კილომეტრ სირბილს. ხო? მაგრამ ახლა ესე რომ მოვიმატე ქალებთან არ შიყის კომპლექსი დამჩემდა, გესმის და მარტო ხო არ ვირბენ ახლა ტყუილად. ან რა ვიცი ახლა ვის გამოვეკიდო. აბა რა გიყო მე არ ვიცი ახლა მეტი სხვა. აუზე რო ვიარო. აი მაგალითად დღეში 2 საათი ვივლი აუზს. მომისმინე ჩემო კარგო, ჭამას თუ არ მოუკელი. რა აზრი აქვს მითხარ? როგორ კაცო ის 2 საათი ხო არ შევჭამ არაფერს და ეგეც საქმეა. გამარჯობა ექიმო. გამარჯობა. შემოდი, ბევრი ხარ დღეს და მოდი ერთად მიგარგეწყინოთ. ახლა ასე ჯგუფ-ჯგუფად თუ არ გაგიშვით მე ყველას ცალ-ცალკე ვერ გაგისურვებს. რა გჭირს აბა მითხარი უცებ შენს? ექიმო, ამ დღეებში ახლა იმდენი ხალადეცი რა, მალადეცი ხო რა გევიბერე ძალიან გავიბერე. არა და არ გეტყობა არაფერი, მე ვიცი რა. მომისმინე ერთი მჟავეს ხო არ ჭამ? უარ ეტანები ამ ბოლო. არა? აჰა, ესე იგი ორსულობა გამოვრიცხეთ. გაშენა ღმერთმა კიდე კაი თუ არა იეჭვიანებდა ჩემი ცოლი მომკლავდა. იპური ამოიღო, რომ მითხრა ამოიღე საერთოდ პური და გადავედი ბრინჯზე. ჭამ მარტო ბრინჯი, დილას ბრინჯი, საღამოს ბრინჯი, ღამე ბრინჯი, ჩაის და ყავას რო ვსვამ, იმასაც ბრინჯს ვაყოლებ. ხო, გასაგებია ეგ მე გირჩიე, მაგრამ შედეგი რო არ გეტყობა? როგორ არ მეტყობა, ექიმო დამაგვირდება ესე იგი კორეულად და ჩინურად ლაპარაკობს საუცხოოდ, მაგრამ რომელია ვერ ვარჩევ. მაგარი კაცი ყოფილა ექიმო. რა ქვია? ეს პიყვინია. ეს ჩემი ძველი კლიენტია. მომისმინე ახლა შენ ბატონო პიყო. ძალიან ახლა მაგ ბრინჯს შეეშვი საერთოდ. დაანებე ბრინჯს თავი და დიეტისთვის კარგია კომბოს თუ ეს დაფილო. გიჟდები. მაგრამ მოვხარშო თუ როგორ? კი არ უნდა მოხარშო, უნდა დათესო. მერე უნდა თოხრო დღე გამოშვებით. შენ მასწავლი შეიძლება თუ არა შესვლა კიდე. გამარჯობა ექიმო. შენ ის არა ხალხას ბარიეტი რომ გამიგეთ. რა ვიცი, სავარაუდოდ. ალბათ, გააჩნია შენ რანაირი კმაყოფილი ხარ იმის მიხედვით. რანაირი კმაყოფილი ვიქნები კაცო, კუჭის ოპერაცია უნდა გეკეთებინა და ნახველა ამომაჭერე. კაი ახლა. გამომეგინე ასე პატარა ელემენტარულ რაღაცაზე ახლა. მერე სამაგეროდ ნაღველი ხო არ გაწუხებს? ო, ეგ მართალია, აღარ შეუწუხებია იმის მერე, ხო, რა ვინმე. ო, გამარჯობა შენი, ძალიანაც კარგი. აი, მე ბოდიში რა, ვერ გავიგე ეხლა, მე ამათ ბლუყუნს უნდა უსმინო, ა? მოდი დავამთავროთ ჩემთან საუბარი და მერე მიხედეთ ეხლა ამ ორ, რა ვიცი. კარგი ხო, ნუ ნერვიულობ გენაცვალე თუ ეწონაში იმატებ. მითხარი შეიძლება რაშია სხვათა შორის გეტყვით ახლავე, წონის დასაკლები წამლები რომ გამომიწერეთ. კუჭი გამიღიზიანდა. არა, მახმარა მეცა. მე ხო გითხარი კუჭის გაგიღიზიანებს, ესო კუჭის წამალიც ხო გამოგიწერე. კი, მაგრამ იმან გულზე იმოქმედა ძალიან ცუდად. ის გამაგიჟებს ბიჭო ეს. შენ მე ხო გაგაფრთხილე, შეიძლება გულზე იმოქმედოს, ამან ცუდად თქო და აგერ გულის წამალი თქო. კი, ექიმო, მაგრამ გულის წამალიც რომ დავლიე, პოტენციაზე იმოქმედა ბოლომდე. მაგი აქ არაფერი, გას დაიკიდე მაგ. გიჟია ესა. რაზე დავიკიდო პოტენციაზე იმოქმედა მეთქი და აღარ გამოდას დაკიდება რა. კაი, მაცალე ცოტა ხანია ხა მოვიფიქრებ რამეს და გეტყვი რა. ისა ერთს ვიკითხავ რა მეც. ბატონო, დანეთი კაცი რას გავს? ბატონო ექიმო, ისა რამდენი დღე შემიძლია რომ ვიშიმშილო? ასე 40-42. და მერე რა ხდება? მერე შილა ლობიო გაშლავა რავი გაიცოცხალი და შენი სატანგზელოები რამდენჯერმე ის ხან გამოშვებით ეხლა. კაცო, მე დიდხანს უსმენი ახლა ამას ჰა. მომისმინე ამა ხო შემჭა, მაგას შენ რა გინდა ბოლო-ბოლო მითხარი? ბიჭო, რა გამინდოდეს კაცო, არ მშველი ის დიეტა. ბო, მეც ესე ვარ. შეხედე ეხლა ამას. შენ მომისე ცომეული ხო გამოიღე? ბიჭო, ტრასა აგვაშორეს და ფაქტობრივად და ნაზუქი ამოვიგე უკვე და ახლა. ნამაკი საჭმელად ხაჭურში ხო არ ვიდი მაგალითად. რა მე მაგალითად ხაშურის გოჭი ვიცი და იც რომ მიირთვათ, კაი ხაშური. გადავრე. ეგეცაო რა. მაჩვენე ისე. რა უნდა? სურათი მაჩვენე. ციცარიელი ვერაფერი მან ვერ დავინახე მე და ამოცლილი მქონია. გაჩენი. შეხედი ეხლა. ბოლოზარი. მომისმინე. შენ ახლა ცხოველთა დაცვის სამინისტროში თუ გყავს ვინმე ნაცნობი დარეკე. იქნებ არ დაგიჭირ. ხო და სისხლის ანალიზებმა რა არისო რაო? ქოლესტერინი გაქვს მომატებული. შაქარიც არ არის ნორმაში. ღვიძლიც გადიდებულია და სისხლის ცვლილებები შეინიშნება ჩემო ოქრო და მურაბა. ხო, მაგრამ რას მიცემ ექიმო, ჰა? რა ვიცი. რა ვიცი, ბიჭო, რა გირჩიო ახლა? იქნება მზგებსის კვირამდე გაკაჩო და 6 4 მაინც მოხვდები მერე. გიჟია კაცო, ვინ არის ექიმია ნამდვილად? ვის ვეკითხებოდი ჭკუას ხალხო, ჩვენც კარგად ავართ რა. დიეტოლოგია და თვითონ რას გავს, რამხელა ესაც და გვაკლებინებს წონაში. ხო? მომისმინე ბიძია. მე ბოღმისგან ვარ გასიებული. თქვენაირებისგან, იმიტომ რომ სუგანი კი არ ვარ. ამას უყურე, შენ. კაი ხო, კაი, ნუ ვიჩხუბებთ ახლა და მოკლედ გითხარი სამივეს რა ვქნათ და ჩვენც წავალთ. გითხარი, რა ვქნათ, ექიმ. კარგი, მოკლედ თუ გინდა წონაში საგრძნობლად დაიკლოთ, უნდა ამოიღოთ ცომეული, შემწვარი, მოხრაკული სალათებიც სასმელს თუ საერთოდ არ დალევთ. კარგია და ეგ არის რა. ეგრე ხო მოუკვდევით კაცო. დედამი გადავრებს ეს. სამაგირო წონაში ხო არ მოიმატე. მასე სად არის გადაცვალე? შედეგი რომ იყო რაღაცა პატარა უნდა დათმოთ ახლა. განათლებული კაცი. ვერაფერი ვერ გავიგე, ვერაფერი. რა ვქნა გადაცვალე სხვანაირად, რანაირად გითხრათ, რა ხო არ გიმღერებთ ბოლო. ეგ არ არის ურიგო, თან მიჩეულები ვართ, ეხლა მოგვდევს მაინც ეს სიმღერები, აი, ახალი წელი. კარგია. არის ნაზეიდა რა. რა ვქნათ? ვიმღეროთ? ვიმღეროთ მაგიდე დასვატირე რა. რავი მე ცეკვა მეგონა თუ უხდებოდა ბარაკი, კი ბატონო, ვიმღეროთ მოცეკვა. დავცხოთ მაგიდე დასვატირე. პატივცემულო ექიმო, ვიმღეროთ თუ არა? აჰა, წავიდეთ.